ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი ძალიან კარგი ამბით უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ყველაფერი კარგია, რაც განათლებას ეხება. ამჯერად უნდა გიამბოთ ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის გიორგი კეკელიძის ერთ-ერთ ახალ იდეაზე, სახელწოდებით ირაკლის ბიბლიოთეკა, რომელსაც საფუძველი ჩაეყარა საგანმანათლებლო მოძრაობად ქცეული პროექტი ეკვილიბრიუმი ახალი ლიტერატურული სივრცის შესაქმნელად. ამჯერად ესტუმრა ჭიათურის მაღალმთიან სოფელ ხრეიც, სწორედ აქ იქნება ირაკლის ბიბლიოთეკა განთავსებული. და ეს არის სივრცე, რომელსაც მცირე ზომის ბიბლიოთეკა აქვს, მაგრამ მალე ახალ წიგნებსაც დაეთმობა და აი ამ ბიბლიოთეკას უკვე ირაკლი ლოლაძის სახელი დაერქმევა. GDS-ის მაყურებელი ირაკლის სახელს იცნობს, იმიტომ რომ მასზე გვისაუბრია და ამ პროექტზეც. მის სახელთან დაკავშირებული არის ძალიან ბევრი პოპულარული და გახმაურებული სერიალი. ეს იყო GDS-ის ხმის დეპარტამენტის უფროსი, რომელიც 28 წლის ასაკში მოულოდნელად გარდაიცვალა. ტელევიზიებმა, გამომცემლობებმა, უბრალო ადამიანებმა შეაგროვეს წიგნები, ასევე ოჯახს, ბიბლიოთეკას და ირაკლის მეგობრებს აქვთ გარკვეული თანხა, რომლის გამოყენებითაც კეთილმოწყობილი იქნება ეს ბიბლიოთეკის სივრცე. თუმცა იმისთვის, რომ ეს ამბავი უფრო სწრაფად დასრულდეს, ისე როგორც ჩვენ გაგვეხარდება, კერძო კომპანიას თუ კონკრეტულ ადამიანებს შეუძლიათ, რომ ანგარიშის ნომერზე, რომელსაც ახლა ჩვენს ეკრანზეც ხედავთ, გადარიცხოთ ის თანხა, რომლის გაღების შესაძლებლობაც გაქვთ. პრინციპში განათლებაზე კარგში ვერაფერში თანხის დახარჯვას ნამდვილად ვერ მოახერხებთ. კი, ნამდვილად. ახლა კი შეგვიძლია ვნახოთ ირაკლის ბიბლიოთეკაზე სიუჟეტი, რომელიც ანო ფრანკიშვილმა მოგვიმზადა. კითხველები მყავს ბევრი. სტუდენტები, მოსწავლე ახალგაზრდობა. ბევრი რამ მაკლია ძალიან. თამარ ჯაფარიძე სოფელ ხრეითის ბიბლიოთეკაში 39 წელიწადია მუშაობს. მიუხედავად იმისა, რომ ბიბლიოთეკა არც წიგნების სიმრავლით გამოირჩევა და ვერც ინვენტარით დაიკვეხნის, კითხველი არასდროს აკლია. ყველაზე ხშირად ახალგაზრდები დადიან, ძირითადად რასაც ისინი ითხოვენ, ახალი ლიტერატურა, რაც ბიბლიოთეკას არ აქვს. 64 ცალი ბიბლიოთეკა, ის მივიღე 64 ცალი წიგნი პრეზიდენტის დახმარება და თითქმის 23-ამდე გავეცი ცალი. აი ესე დაინტერესებს ბავშვებს ახლები რომ იყვნენ, იმიტომ. ამდენი წიგნია? მე მგონი ერთ 5 ბიბლიოთეკას ეყოფა ეს ამბავი. ბიბლიოთეკის ეზოში ყველაზე საინტერესო პროცესი მიმდინარეობს. ცოტა წამოიღეთ და ბევრმა და გადანაწილდება ამბავი. ხუთი ბიბლიოთეკის სამყოფი ლიტერატურა ერთ სივრცეში უნდა მოათავსონ. აქ უფროსებს მოხმარების უფლებას არავინ აძლევს. ასაკის განურჩევლად ყველა ერთად აგროვებს წიგნს იმ სივრცეში, რომელიც ახალ ბიბლიოთეკას მრავალფეროვანი ლიტერატურით გულისხმობს. ახლა დაინტერესება ახლა ნახე შე ახალი იქნება. მასწავლებელი იქნება თუ მოსწავლე იქნება, თითქმის აქ იქნება სუპერ. საგანმანათლებლო მოძრაობად ქცეული პროექტი ეკვილიბრიუმი ამჯერად ახალ ლიტერატურულ სივრცეს ჭიათურის მაღალმთიან სოფელში, ხრეითში ქმნის. შენობა მზად ამისთვის არ არის, თუმცა სივრცე ათვისებულია და სარემონტო სამუშაოებს მალე დაიწყებენ. აი ეს ოთახი, რომელსაც ახლა ვხედავთ და შეგვიძლია შევიხედოთ კიდეც და ახლა ბუნებრივი არ არის თლათ სასურველ მდგომარეობაში და კიდევა ეს მესამე ოთახი გაერთიანდება ერთ საერთო სივრცედ იქცევა, ღია ტიპის ბიბლიოთეკა იქნება, სადაც ამავდროულად ბუნებრივი იქნება სადისკუსიო სივრცე, სამკითხველო სივრცე და ნაწილობრივ შეიძლება საგამოფენო სივრცეც. შეხება წიგნებს, დიდი ნაწილი მოგროვდა შემოწირულობებით ბუნებრივია ბიბლიოთეკაში მოიტანეს. ერთი კომპიუტერი ჩამოვიტანეთ ამ შემთხვევაში ჩვენი შემოწირულობებიდან, რამდენიმე ისევ თქვათ არის მოლოდინში და ცოტა ხანში ჩამოვიტანთ, როდესაც გარემონტდება. მე მგონია, რომ საკმაოდ ტევადი ბიბლიოთეკა შეიქმნება და საკმაოდ სერიოზული წიგნადი ფონდით. ირაკლი ლოლაძე, ხმის GDS-ის ხმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ბიბლიოთეკის არსებობა ჩვენი ტელეკომპანიისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია.
მას ირაკლი ლოლაძის სახელი ერქმევა. ირაკლი, ჩვენთვის კი პუმბა, ხმის დეპარტამენტის უფროსი იყო, რომელიც 28 წლის ასაკში მოულოდნელად გარდაიცვალა. ალბათ ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ იმ სოფელში, სადაც ძალიან ბევრ დროს ატარებდა, ახლომახლო იარსებებდა ბიბლიოთეკა, რომელსაც მისი სახელი ერქმეოდა. Ეს რაღაცნაირად მგონია, რომ აი გიორგი კეკელიძემ გურული დღიურების შემდეგ ირაკლის დღიურების დაწერა დაიწყო. აი რაღაცნაირად ისეთი განცდა მაქვს. ირაკლიცი ჩამოდიოდა ხოლმე ზაფხულობით, სულ ამბობდა, რომ აი ძალიან ბევრი ბავშვია სოფელში, მაგრამ რაღაცნაირად უცნაურად არიან, ან ხის ქვეშ შეკრებილები, ან ეგრეთ წოდებულ ბირჟაზე. და თუ ექნებათო, აი რა არის ხა ამათვის ბედნიერებაო, წიგნი და ფილმი. თუ მიცემ ნებისმიერ ბავშვს წიგნს და ფილმს, იქნება ბედნიერიო. მე მგონია, რომ აი რაღაცა ნაწილში ირაკლის სურვილი ასრულდა, იმიტომ რომ მათ აქვთ წიგნები, ანუ ბედნიერება და სიხარული, რასაც ირაკლი ეძახდა, რომ წიგნი არის სიხარული. და სხვა შორის ამბობდა, რომ აი ვიღაც ამბობს, რომ ბედნიერება არ იყიდება. მე კიდე მგონიაო, რომ იყიდებაო ბედნიერება და მაღაზიებიც არიო. უბრალოდ მალე უნდა დააბრუნო ის წიგნიო, რომელსაც გაიტან ბიბლიოთეკიდან და ეს არის სიხარული. წიგნი მართლაც არის ბედნიერება. ბედნიერებაა, როცა წიგნს კითხულობ იმ ოთახში, სადაც ფურცლების არომატს ყველაზე მძაფრად აღიქვა. სადაც ყველას შენაირად უყვარს წიგნი და ყველა თავის ხაბრულ სამყაროში მოგზაურობს. ძალიან მალე სოფელ ხრეიტში იქნება ასეთი ჯადოსნური ოთახი. მალე ერთმანეთში გაცვლიან ბიბლიოთეკის წიგნებს და მალე ამ ბიბლიოთეკას ირაკლი ლოლაძის სახელი ერქმევა. და იმისთვის, რომ ირაკლი ლოლაძის სურვილი რეალობად იქცეს და მართლა ყველა ბავშვს, ყველა მოზარდს კონდეს წიგნი და თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ამაში მონაწილეობა, თქვენ შეგიძლიათ შეიტანოთ წვლილი ამ ძალიან მნიშვნელოვან საგანმანათლებლო პროექტში. ხედავთ ახლა ეკრანზე მითითებული ანგარიშის ნომერი და თქვენთვის სასურველი ნებისმიერი თანხა შეგიძლიათ ჩარიცხოთ. მე მგონი, მაგრამ სწორედ აღნიშნე შენ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე და ძალიან მნიშვნელოვანი საქმე. კი, და რაც უფრო ბევრ ადამიანამდე მიიტანთ სიხარულს ამ შემთხვევაში წიგნების დახმარებით, თქვენ თვითონაც უფრო ბედნიერები იქნებით ნამდვილად.